Мама, როგორ დაუმორჩე ჩვენი ნება ღვთის ნებას, როცა რაღაცას ვითხოვთ და არ გვეძლევა. Როგორ უნდა მოიქცეთ? Გავაგზავნოთ ხო აგასაკეთო რა ითხოვ და არ გეძლევათ, იმიტომ იმას ითხოვთ, რაც თქვენთვის, აი ბავშვი თუ მიყავს, ბაზარის რაც არ უნდა გითხრას, მამა რაღაცა მიყიდე იქ სამართებელი, ლამაზიაო, არ უყიდე რატო? Არ გძულს ბავშვი, არ არის მისთვის და მამა მომეცი 10 ლარი, არ მისცემ 10 ლარს, ვერ გამოიყენებს პირველი კლასის ბავშვი. Იმიტომ კი არა გძულს, იმიტომ რომ ის ვერ დაახლებით ესეა და ამიტომ ჯობია რომ ღმერთ კონკრეტულად ართხოვოთ, აქ წერია რომ როგორ მოიქცეთ მაშინ როცა ვთხოვ და ართხოვ უკვე შენ ხო არის შენთვის რა ჯობია? არ ჯობია რომ იმას უთხარ, უბრალოდ შენ ხო იცი უკეთესად შენთვის რა ჯობია? მომეცი მე ის რა შენთვის ჯობია? მორჩა. მარტო ეს ლოცვა გვაცხოვნებს. აი მე ხა ერთი ბერი ჩემი მოძღვარს კედელზე აღ ერთადერთი ლოცვა ქონდა ესე გამოყოფილია. Შენ როგორც იცი უფალო ჩემთვის აჯობებს, ისე ის მომეცი, ისე წამიყვანი. Და დაზღვეული ხარ ამ დარვენდობის ჩემთავს. მე რა ვიცი, შეიძლება ჩემთვის ჯობდეს კონკრეტულად, რომ აი დავში ჩემი ბავში ჩაირის ჩვენ ხედავთ ნაწილს. თელს ვერ ხედავ, ის თელს ხედავს და შენ ახლა აბრაამს, იბრაგიმს ყავდაო ერთი ცხენი ძალიან მდიდარი და ღარიბა ცხოვრობდა, თელმა მეზობლება შეჭამეს, გაყიდე იბრაგიმ ეს ცხენი, ბავში გიკვდება შიმშილი და იბრაგიმმა თქვა, ჯერ კიდე არ ვიცით ეს ცხენის გაყიდვა, კარგია თუ ცუდი არის. გავიდა ცოტა ხანი და დაიკარგა ეს ცხენი. გაგიჭდე მეზობლე, აი ხო გითხარითო, ეს ფულის დაკარგიო ახლაო. გეუბნებოდითო, გაყიდე, დაგეკარგა ეს ცხენი. აბიაგი ისევ აგზელებს. ჯერ კიდე არავინ არ იცის, კარგია თუ ცუდია, რომ ცხენი დაიკარგა. გავიდა ერთი კვირა და ამ ცხენმა 8 ცხენი მოიყვანა, ველური ცხენი. იქიდან. ბიჭო, ეს მეზობლები გაგიჭდნენ ახლა. ეს ბიჭო რა ჭკვიანი ყოფილა, რა ბძენი იბრაგიმივიო, ახლა ნახევი რა გააკეთე, საიდან გათვალავდა? იბრაგიმი ისევ შედა პასუხებს. ჯერ კიდე არავინ არ იცის, ეს 8 ცხენი მოიყვანა, კარგია თუ მართლა? გავიდა რამდენიმე დღე ეს ბიჭი ხედნის ამ ველურ ცხენებს ჩამოვარდა მოიტეხა ფეხი. ეს მეზობლები აღარ გააჩერებულა, საერთოდ არ იციან რა თქვა. დაეკარგათ უკვე, მაგრამ იბრაგიმ ისევ შვიდად არის. როცა არა კიდე არის ის არავინო რომ ეს კარგია თუ ცუდია. ანუ შეიძლება არც არის ცუდი. გავიდა ცოტა ხანი და მართლა ზომი დაიწყო, ყველა ახალგაზრდა გაიძახეს ზომში და მარტო ეს დატოვეს. იმიტომ რომ კოჩლი იყო გადა აი ეგ ანუ დაახებით ხედავ რა ისე თქმა მინდა რომ ანუ რასაც ჩვენ ვამბობ ვერასოდეს თელს ვერ მოიცავს და დაანებეთ შენთვის ამ ეტაპზე შეიძლება 100%-იანი გეგონოს რომ აი ახლა სამსახური აი აქ დაწყება არის ჩემთვის ყველაზე აუცილებელი. მე ჯერ კიდე არ იცი, ამიტომ ამ ეტაპზე შეიძლება მაგრამ იმის იქით არის კიდე, ამიტომ ჯო უფალო. ნახეთ იაკობ მოციქული მშვენივრად იმას გაზე. თქვენ რომლებიც ამბობთ რომ ამადა ამ ქალაქში წავალთ, ამდენს ვივაჭრებთ, ამდენს რა იცი, ვინ ახარ, რა ხარ, ან რა ჯობია შეთვის იმის ნაცვლად რომ გეთქვა უფალი თუ ინებ. ანუ აქ არნიშნავს რომ არის ზრუნო, ნუ ზრუნავს, სულაც არნიშნავს რომ არ გააკეთო არები, ზრუნო აქ არის შფოთის. მეორე ადგილზე წერია კიდე ყოველ დღეს თავისი შფოთის ნაცვლად წერია თავისი ბოროტა ეყოფაო, თაწვიდეს უწერია. ანუ თორემ მიენდე უფალს უთხარი რაც უფალი ჯობია შეთვის და მეყავ ის, მეყავ ნებისამებს შენისა. მეყავ ნებისამებს შენისა. არ არის ადვილი ხოთა შორისი.